ვიცოდი რომ მოხვიდოდი. არიც. ჩემთვის მოხვედი? აი ეს შოთა თორაძე სამსახლიდან ვერასდროს ვერ გაიყო. თორაძე? მოიცა უკაცრავად, ეს ნადიბაიძეების ბინა არ არის? ვაი მე ძალიან დიდი ბოდიში, აი უკაცრავად აღარ განმეორდება რა მაპატიე შეწუხებისთვის შეცდომაში შემიყვანეს. დიდი ბოდიში რა უკაცრავად. Артём, я твою маму выйду. Ты что, сучара, какие мне адреса дают? Telet velesi ჩემი სახლია, როგორც მინდა, სადაც მინდა ისე გავატრაკებ. შეგადე? ოპა! Автобилиси воровала немало, отца хошем ойда. А вы потом и порадовали, я бы нога, и рабы тарарай, беру меня, день другого гова, и я же тарарам, зато ты рай, рататарам, ты рам.